კახეთში 19 ივლისის სტიქიის შედეგად 1500-ზე მეტი ადამიანი დაზარალდა და 22 დაშავდა. თელავში ქარიშხლის შედეგად სხვადასხვა დაზიანებებით საავადმყოფოში 18 ადამიანი მოხვდა. თელავში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. სამაშველო ბრიგადები და შეიარაღებული ძალების რეზერვისტები ქუჩების გაწმენდას წაქცეული ხეებისა და ელექტრობოძებისგან ცდილობენ. სტიქიამ თელავისა და გურჯაანის რაიონის სოფლების დიდ ნაწილში მოსავალი მთლიანად გაანადგურა. ჩვენ რამდენიმე გამოშვების მიმდინარეობისას შემს კოლეგა ანა ალავერდაშვილს ჩავრთავთ. ე ალავერდაშვილს ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში და ბოლო ინფორმაციას მისგან შევიტყობთ. ახლა კი განვზოთ გამოშვებას.